დავიწყეთ სტრუქტურული რეფორმა, რომლის მიზანიც ბიუროკრატიის შემცირება და ეფექტური მართველობის განხორციელება. თბილისის მთავრობის მიერ შექმნილი 19 კომისია იქნა გაუქმებული. ასევე დავიწყეთ ძალიან მნიშვნელოვანი პროექტის განხორციელება, ეს არის ორბელიანის მოედნის რეაბილიტაცია. აღნიშნულ ტერიტორიაზე აშენდება ავტოსადგომი, მოეწყობა საფეხმავლო ქუჩები, დაიწყება უნიკალური შენობა-ნაგებობების რესტავრაცია. 52 მილიონი ლარი ჯდება ამ პროექტის განხორციელება, დაახლოებით 2000 ადამიანი იქნება დასაქმებული. რაც შეეხება სახელმწიფო მიწაზე უნებართვო მშენებლობებს, დაახლოებით 500-მდე ასეთი ობიექტია გამოვლენილი და ამათგან უკვე წარმოება დაწყებულია 270 ობიექტზე. დედაქალაქს ორი ახალი მარშრუტი დაემატება, ეს არის 54 და 64. სოფელი ახალდაბის მოსახლეობის სატრანსპორტო მომსახურების გაუმჯობესების მიზნით დავნიშნეთ ნომერი 82 ავტობუსი, რომელმაც უკვე გუშინ დაიწყო მუშაობა. ას 32 ოჯახს მიეცა შესაძლებლობა, რომ ჩვენ დაგვეკანონებინა სიმბოლურ ფასად ერთლარად გადაგვეცა საცხოვრებელი ფართები. საცობებისგან ქალაქის განტვირთვის 4-წლიანი გეგმის ფარგლებში დავიწყეთ ორი ახალი საპილოტე პროექტი. 32 ქუჩა არის შერჩეული და 400-მდე ნაგავშემკრები კონტეინერის დასლას მოახდენენ. საღამოს 10 საათიდან დაიწყება, ასე ვთქვათ, ნადავ ზიდი მანქანების შესვლა ამ კონკრეტულ ქუჩებზე, იმისთვის რომ მოხდეს ნარჩენების გატანა. მეორე საპილოტე პროექტი, ეს არის ეგრეთ წოდებული ყვითელი მარშრუტკები. კონკრეტული ქუჩა იქნება გამოყოფილი, 14 ქუჩა იქნება წარმოდგენილი, სადაც ისინი ვალდებულნი იქნებიან მხოლოდ გაჩერებებზე გააჩერონ.